ზესტაფონში, სადაც ჩვენი დევნილი ქალბატონი ელისო ჯაოშვილი შვიდ შვილთან ერთად ცხოვრობს და ახლა წარმოიდგინეთ, ყველა დევნილს აქვს პრობლემა და შვიდი შვილის მარტოხელა დედას რამხელა პრობლემები ექნება. დიდი მადლობა მერიას, რომ ეს ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს ადამიანები ღია ცის ქვეშ არ აღმოჩნდნენ და რასაკვირველია, მთელი საყოფაცხოვრებო ნივთები ჭირდება, რომელიც მათ ასევე არა აქვთ საკმარისი რაოდენობით. აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატების თანამშრომლების ინიციატივით შეიქმნა სოციალური მხარდაჭერის ფონდი, რომელიც ისახავს მიზნად ყველაზე მოწყვლად შეჭირვებულ ოჯახებს პატარა-პატარა დახმარებები გაუწიოთ. ის, რასაც ვაკეთებთ, ეს არის მონახულება, ისევ ტკივილის გახსენება, იმედის მიცემა იმაზე, თუ როგორ გამოვიარეთ და რა გველოდება წინ. ეს ძალიან კარგი აქცია, რომ ყველას მოუტანეს 23 ოჯახს. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის მათ. მადლობის მეტი რა გვეთქმის.